ანა, მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი დავიწყოთ ანა კახაკალაძის ძვირადღირებული საათით, რომელიც მის დეკლარაციაში ვერ მოხვდა და რატომღაც საიამ საკითხზე როდესაც მზადდებოდა სიუჟეტი, ამას დროში დაემთხვა მიმართვა აღსრულების ეროვნული ბიუროსათვის, რომ ტელევიზიასთან დაკავშირებით იქნას აღსრულების ღონისძიება გამოყენებული. უკავშირებთ თუ არა თქვენ აი ამ გარემოებებს, ამ ფაქტებს ერთმანეთს და ზოგადად როგორ ფიქრობთ, რა ტიპის რეაგირება უნდა მოჰყოლოდა აი ცივილიზებულ, დემოკრატიულ, ნორმალურ სახელმწიფოში ისეთი ფაქტის გაშუქებას, რასაც ქვია მართლაც რაღაც აი 600,000 ლარზე მეტი ღირებულების საათის ფლობა, რომელიც არ არის აღრიცხული საჯარო პირის დეკლარაციაში. არ ვიცი, ნებისმიერს ბუნებრივია ვერ ექნება ასეთი ტიპის საათის შეძენის საშუალება, მაგრამ რომ ჰქონდეს, მას აქვს ვალდებულება, რომ ეს ყველაფერი დოკუმენტში ასახოს. დიახ, მე თქვენს სიუჟეტში ახლა ვუსმენდი კალაძის პასუხის მცდელობას, დაახლოებით 2 წუთი საუბრობდა. ყველაფერზე ილაპარაკა, გარდა იმისა, რაც მართალი რომ იყოს, ალბათ ადამიანი ამას იტყოდა. ანუ ტელევიზია და ჟურნალისტური გამოძიება ამბობს, რომ მას აქვს ძალიან ძვირადღირებული ნივთი თუ ნივთები და ეს არ არის დეკლარირებული მის დეკლარაციაში. კალაძის ადგილას ავდგებოდი და მოვიტანდი ჩემს დეკლარაციას და ყველას ვაჩვენებდი ტევ პირველსაც და სხვა ტელევიზიებსაც, სად არის დეკლარაციაში ეს ქონება დეკლარირებული. დამთავრდა, აქ ამოიწურებოდა ამბავი. თუ კი მას ხელთ არ აქვს დოკუმენტი, რომლითაც გაჩვენებთ სად დაადეკლარირა ეს საათები, პირველი, ესე იგი ის არ ამბობს სიმართლეს და აქ არის პრობლემა. მეორე, მას შემდეგ რაც მაღალჩინოსანი აჩვენებს, რომ მართლაც აქვს დეკლარირებული, რომ ქონოდა ალბათ გაჩვენებდათ, ხომ დამეთანხმებით? რა უნდა ამას, ერთი დოკუმენტია, ხო? ანუ ეს თუ ვერ გაჩვენათ, აქ უკვე გასაგებია, რომ არ აქვს ალბათ არაფერი საჩვენებელი. მეორე, რომ დაადეკლარიროს, შემდეგ ის უნდა დაისვას ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები, რომელსაც მან ასევე უნდა გასცეს პასუხი. როდის შეიძინა ეს საათი? საჩუქრად თუ მიიღო, ვისგან მიიღო? რა შემოსავალი აქვს ასეთი რითიც შეძლო, რომ ყველაფერთან ერთად ასეთი ძვირადღირებული საათი შეეძინა და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ მარტივი ამბავია, თუ გაბრალებენ, რომ არა გაქვს რაღაც დეკლარირებული, მოიტან დეკლარაციას და აჩვენებ, რომ გაქვს. რადგან მან ეს ვერ გააკეთა, ან არ გააკეთა, აქ ძალიან მაღალი ალბათობით მას არა აქვს დეკლარირებული, შესაბამისად მაღალი ალბათობით მას კანონი აქვს დარღვეული. ახლა მე უფრო დავინტერესდებოდი, რას ამბობს და რას აკეთებს ამაზე ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც დიდი ზარზეინით შექმნა ქართულმა უცნებამ და ერთი წუთი კალაძეს რო თავი დავანებოთ, მოდით დავსვათ კითხვა. ეს ბიურო ხომ ფუნქციონირებს? რომელი მაღალჩინოსნის კორუფციაში ჩართულობის ფაქტი გამოავლინა ამ ბიუროს? ერთი ფაქტი მაინც შეგიძლიათ დაასახელოთ? მე ვერ დაგისახელებთ, იმიტომ რომ ასეთი ფაქტი საჯაროდ ცნობილი არ არის. არადა ეს ბიურო შეიქმნა იმისთვის, რომ ყველამ რომ ვიცით, რომ ამ ქვეყანაში არის მასშტაბური კორუფცია, იმიტომ რომ ეს ეტყობა ყველაფერს. ეს ეტყობა ბიუჯეტს, ეს ეტყობა იმ პროექტებს, რომლებიც ბიუჯეტის ხარჯზე კეთდება და არის საშინლად უხარისხო შესაბამისად კორუფციის გამო, ამათ შორის უხარისხო, იმიტომ რომ იქ რაც უნდა მოხმარდეს საზოგადოებრივ სიკეთეს, იმის ნახევარი ხმარდება და მეორე ნახევარი ვიღაცის ჯიბეში ილექება და ამიტომ არის ეს გზები და ინფრასტრუქტურული პროექტები უხარისხო და ასე შემდეგ, ხო? ანუ კორუფცია არის და კორუფციის გამოძიება არ ხდება, ამაშია პრობლემა. ანუ ჩვენ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ მივიღეთ ერთი ახალი ინსტიტუცია, რომელიც ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს მოქალაქეების ძიმე შრომით მიერ შევსებული ბიუჯეტის ხარჯვას აკონტროლებდეს, რომ ემანდე კორუფცია არ მოხდეს სადმე, ამას არ აკეთებს და ვერ აკეთებს და კიდევ უფრო მძიმე ტვირთად აწევს ბიუჯეტს, იმიტომ რომ ახლა ეს ახალი სისტემა აქვს საქართველოს მოქალაქეს ყველა სხვა არაეფექტურ სახელმწიფო ინსტიტუციასთან ერთად შესანახი. ანუ ვინ არის აქ დაზარალებული? ცალსახად საქართველოს მოქალაქეა დაზარალებული. და ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა. ახლა კალაძეზე მინდა ორი სიტყვა ვთქვა. და მოხდებოდა სხვა ქვეყანაშიო, ახლა საათები სერიოზული პრობლემა არის და ზოგადად ასეთი
extravagantul ცხოვრების წესი ჩემი აზრით, მაგრამ ну აქ მთავარი პრობლემა მაინც არის არა გემოვნება, არამედ მისი შესაძლო ჩართულობა კორუფციაში, რაზეც მას მყარი პასუხები არა აქვს, რომ არ არის კორუმპირებული, მაგრამ მთავარი ამბავი რა არის, იცით, მე მახსოვს და არასდროს არ დამავიწყდება, როდესაც კალაძე მერის არჩევნებში მონაწილეობდა და სამწუხაროდ აღარ მახსოვს ერთ-ერთმა სხვა კანდიდატმა მას მიუტანა ლეიბორის სოციალური პარტიის დაუცველი პირები იყო ანა დიახ მადლობა საზოგადოებრივ მაუწყებლობის ეთერში სოციალურად დიახ სოციალურად დაუცველი პირებისთვის განკუთვნილი სადილი დიახ ადამიანები რითიც იკვებებიან რასაც ადამიანებს აჭმევს ეს სახელმწიფო ხომ და მისი დამოკიდებულება ამ ულუფის მიმართ როგორიც ის მოიქცა და ხელი კრამს აჭმელს და ზიზღი გამოხატა ძალიან მკაფიოდ ჩემთვის მანდ დასრულდა კალაძე და ნორმალურ ქვეყანაში მანდ დაასრულებდა ნებისმიერი პოლიტიკოსი პოლიტიკურ აქტივობას. ნუ ჩვენ არა ვართ ნორმალური ქვეყანა სამწუხაროდ. იმიტომ რომ ქალაქში მაგალითად სადაც არც საჯარო ტრანსპორტი არის წესიერი და ნორმალური, არც დასუფთავება არის ქალაქის წესიერი და ნორმალური. უამრავი პრობლემა არის ქალაქში, იქნება ეს ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში, უსაფრთხოებასთან მიმართებაში, სხვა საქალაქო სერვისებთან მიმართებაში და მაგალითად თბილისი როგორც ქალაქი რომელიც ძალიან არამეგობრული არის ბავშვების მიმართ, ძალიან არამეგობრული არის ხანდაზმული ადამიანების მიმართ, ძალიან არამეგობრული არის შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების მიმართ და ბევრი ძალიან ბევრი ყოფითი საკითხია რომელიც საერთოდ არ ადარდებს თბილისის მერს, არც კი ლაპარაკობს ამაზე არათუ საქმეს არაკეთებს ამ მიმართულებით, მაგრამ მაინც მიიჩნევა რომ ის მას და მის გუნდს მიაჩნიათ რომ ის კარგი მერია და ну მე ამ ქალაქის როგორც ამ ქალაქის მაცხოვრებელი და თქვენც ჩვენც გვაქვს ჩვენი აზრი და ფაქტები მეტყოლებს სხვა რამეზე. ის არის ცუდი მერი და ამას ემატება რა თქმა უნდა ის ძალიან სერიოზული კითხვები კორუფციის შესახებ, რომელსაც ის პასუხებს ვერ სცემს და არც სხვა სახელმწიფო უწყებები, რომლებსაც ევალებათ კორუფციის გამოძიება, ხედავთ ჩვენ რომ კონკრეტულ ნაბიჯებს არ დგამენ. აქ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ ის არის არჩეული თანამდებობის პირი და ვალდებულია რომ ყველა კითხვაზე რომელიც დაისმება მის მიმართ, გარდა იმისა რომ არჩეული თანამდებობის პირია, უზარმაზარ თანხებს აკონტროლებს, ხო? ანუ მას აქვს პირდაპირი შეხება მილიონობით ლარის ხარჯვასთან, ანუ მომეტებული რისკის წყაროა კორუფციასთან მიმართებაში. ამიტომ იყო რომ მაგალითად ჩვენ ლელო, როდესაც ანტიკორუფციული ბიურო იქმნებოდა პარლამენტში, ძალიან კაფიოდ ვსვამდით საკითხს, რომ ასეთ მნიშვნელოვან თანამდებობას არ შეიძლება ფლობდეს ადამიანი, რომელსაც ერთპიროვნულად დანიშნავს და ერთპიროვნულად თანამდებობიდან მოხსნის პრემიერი. იმიტომ რომ ეს ადამიანი ვერ გააკონტროლებს ვერც ამ პრემიერს და ვერც ამ პრემიერის გუნდის მაღალჩინოსნებს. ხო გასაგებია, რომ მისი თანამდებობა პირდაპირ მიბმულია იმაზე, რამდენად კმაყოფილი ეყოლება მას პრემიერი და პრემიერის პოლიტიკური გუნდი. კი ბატონო, ანა. ამიტომ არ ხდება კორუფციის ფაქტების გამოძიება. ანა, შემდეგ თემაზე მინდა გადავიდეთ. ეს არის სუსის მიერ დაწყებული გამოძიება, ამჯერად ბიძინა ივანიშვილის სავარაუდო ლიკვიდაციის გეგმა და მანამდე მართლაც არ ვიცი, ალბათ ვუტრირებ ხა, მაგრამ ზუსტად დაახლოებით 77 გამოძიება მაინც გვახსოვს სახელმწიფო გადატრიალების მუხლით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან, ხო, 2012 წლიდან დღემდე. აი, ეს სტრატეგია ია რომელიც ეხლა შეიმუშავა ოცნებამ რომ თურმე ვიღაცას ივანიშვილის ყოლობა უნდა, ომის დაწყება უნდა, გლობალური ომის პარტია, რადიკალური ოპოზიცია, ამ ყოლაფრის ორგანიზატორი რომელიც უცხოეთიდან ფინანსდება, არჩევნები როგორც რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, აი რამდენად იქნება წარმატებული სტრატეგია ამ მომრჩევლის თვალსაზრისით, აი რამდენად იმუშავებს ამ ტიპის გზავნილები ამ მომრჩევლზე და იქონიებს თუ არა ეს გავლენას არჩევნების შედეგზე. ესე იგი, ანუ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩემთვის, როგორც ისევ და ისევ პირველ რიგში მოქალაქისთვის და იურისტისთვის ძალიან ძიმე საყურებელია ის, რომ ქვეყანას რა დღეში აქვს უსაფრთხოების სისტემა, ძალიან ძიმე. ოკუპირებულ სახელმწიფოში, რომლის 20% ოკუპირებული აქვს რუსეთს და დანარჩენი სახელმწიფოს პოლიტიკური და ეკონომიკური პროცესების ოკუპირებით არის ახლა დაკავებული და თავისი გავლენის აგენტების რაც შეიძლება მაღალ თანამდებობებზე დასმით, რაც ქართული ოცნების პირობებში აბსოლუტურად ხელშეწყობილია, ხო?
და მაშინ როდესაც საქართველოში რუსეთი აწარმოებს ჰიბრიდულ ომს, რის გამოვლინებასაც ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ, რუსული დეზინფორმაცია პირდაპირ ოფიციალური წყაროებიდან მოედინება, იმისთვის რომ საქართველოს მოქალაქეებს კრემლში დაწერილი აზრები შთაუნერგოს თავში და ეს შეუიარაღებელი თვალითაც ძალიან კარგად ჩანს, ამ დროს რითი არის დაკავებული ის უწყებები, რომლებიც სახელმწიფო უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდნენ. ძალიან მძიმე არის ამის ნახვა, მაგრამ აქაც დაახლოებით იმავე ტიპის პრობლემას ვაწყდებით. სახელმწიფო ინსტიტუტებს არ აქვთ არანაირი ნდობა და არ აქვთ არანაირი ნდობა იმიტომ, რომ როგორც ანტიკორუფციული სამსახური, ისე უსაფრთხოების სამსახური და ასე შემდეგ არიან არა სახელმწიფოს სამსახურში და არა მოქალაქეების უსაფრთხოების სამსახურში, ან მოქალაქეების კორუფციისგან დაცვის სამსახურში, ანუ არა მოქალაქეების სამართლის სამსახურში, არამედ არიან ერთი რუსი ოლიგარქის და მისი დაჯგუფების სამსახურში. ეს ძალიან მძიმე ამბავია, ძალიან მძიმე სანახავია ეს ობიექტურად, მაგრამ ეს არის რეალობა და ზუსტად იმიტომ, რომ ეს სახელმწიფო ინსტიტუციები რა სცენარიც დაიწერება პარტიულ ოფისში, მე ამ სცენარს განავითარებენ და გონიათ, მე არ ვიცი, ძალიან შეურაცხყოფელია მაგალითად მოქალაქეებისთვის ჩემი აზრით ასეთი მდარე ხარისხის ზღაპრები წელიწადში ორჯერ, ხო, თქვენც აღნიშნეთ. და მე ეს შედეგები წინასწარ დაწერილი სცენარით ვითარდება, თქვენ გონია მართლა რამეს იძიებენ? და პარტიულ ოფისებში და სამწუხაროდ უკვე მარტო პარტიულ ოფისშიც აღარ პირდაპირ კრემლში იწერება ეს სცენარები და ამას მიყვება საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუციები. ეს არის ძალიან მძიმე სანახავი და ამიტომ არის ზუსტად, რომ საქართველოში ვითარების ნორმალურ კალაპოტში ჩადგომას, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ არ გვიცხადებდნენ რაღაც მორიგ ზღაპარს, რომ მაშინ როდესაც საქართველოს მოქალაქეების მილიონობით თანხები იქ კი არ მიედინება, სადაც უნდა მიედინებოდეს, კერძო პირების გამდიდრებაში მიედინება, მაშინ როდესაც ადამიანებს აქვთ უმწვავესი პრობლემები, უმუშევრობის, სიღარიბის, ფასების მუდმივი ზრდის და ხელისუფლებას არაფერი აქვს მათთვის სათქმელი და ეხლა რაღაც ხმაურიან საქეთ დაკიდებს, რომ მთელი საზოგადოების ყურადღება უნდა რომ აი ამ ხმაურისკენ წამოვიდეს. და ამიტომ ვამბობთ, რომ ფუნდამენტური ცვლილებებია საჭირო, იმდენად სერიოზული ეროზია განიცადა სახელმწიფო იდეამ, საერთოდ ინსტიტუტებზე აღარ საუბრობ, ხო? ფუნდამენტური ცვლილებებია საჭირო და ერთი კანონის შეცვლა, ან ერთი ინსტიტუციის შეცვლა, ან ერთი თანამდებობის პირის გამოცვლა ამას ვეღარ შველის და ეს ფუნდამენტური ცვლილებები უნდა მოხდეს სწორედ 26 ოქტომბერს. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით აი, არ ვიცი, არ მინდა ესეთი უხეში ანალოგია გამომივიდეს, მაგრამ ვიქნებით რაღაცა ისეთი მესამე მსოფლიოს ქვეყნად დავრჩებით, სადაც ხალხი ღარიბია, სადაც ადამიანებსაც მომავლის პერსპექტივა არ აქვთ, სადაც უსამართლობა ჭამს იმედს და განვითარების შესაძლებლობებს, მაგრამ იმის მაგივრად, რომ საზოგადოება მობილიზდეს და რეალურ პრობლემებს შეებრძოლოს, აი აქ რაღაცა ესეთი ხმაურიანი სკანდალური ამბებით, აი ტელესერიალებით აცხოვრებს ხელისუფლება საზოგადოებას და მანამ სანამ საზოგადოების ყურადღება რაღაც აი ამ ხმაურიანი ტელესერიალებისკენ იქნება მიმართული, რომელსაც ამ შემთხვევაში უსაფრთხოების სამსახური წერს, თუ ახმოვანებს, მანამდე ესენი კიდე რას გააგრძელებენ? გამდიდრებას გააგრძელებენ ბიუჯეტის ხარჯზე, ამ ქვეყნის ბუნებრივი რესურსების და ყველანაირი რესურსების საკუთარი ჯიბისთვის დაქვემდებარებას და კარგი ცხოვრების მოწყობას იმ იმედით, რომ მე აქედან ნაზარს ფულს წაიღებენ რომელიმე დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც კანონი იცავს ნებისმიერის მათ შორის დამნაშავის უფლებებსაც და იქ გადახიზნავენ ამ ქონებას და მე იქ გაატარებენ მშვიდად სიბერეს. აი ეს სცენარი აქვს მათ გამზადებული ამ ქვეყნისთვის და მე არ მგონია, ეხლა შესაძლოა გვისმენდეს ადამიანი, რომელიც ხარს მიჭერს მე და ჩემს გუნდს პოლიტიკურად, შესაძლოა გვისმენდეს და დარწმუნებული ვარ გვისმენს ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება არც მე მიჭერს ხარს და საერთოდ ოპოზიციაც არ მოსწონს, მაგრამ მინდა გითხრათ, მარტივი კითხვა არის გასაცემი, გინდათ თქვენი შულებისთვის ასეთი მომავალი? მე არ ამგონია, რომ არსებობდეს სახგონებაზე მყოფი მშობელი, რომელსაც უნდა თავისი ქვეყნისთვის მომავალი, სადაც ხელისუფლების მთავარი ამოცანა ის კი არ არის, აი რამდენმა ათასმა სტუდენტმა, საშუალოდ წელიწადში 17000 ადამიანი ამთავრებს უმაღლეს სასწავლებელს საქართველოში და რამდენმა ათასმა წელს ჩააბარა. ან ერთისთვის რა აქ ხელისუფლება სათქმელი, რომ სად არის
არის სამუშაო ადგილები, რომელიც ელოდება იმ ადამიანებს, რომლებმაც დაამთავრეს სწავლა, ან ამაზე რა აქვს სათქმელი და ან იმ ბავშვებისთვის რა აქვს სათქმელი, ვინც ახლა ძალიან დაყოლას წარმატება მინდა უსურვო, ვიცი რომ შედეგებს ელოდება ბევრი, ან მათთვის, ვინც ახლა აბარებს უნივერსიტეტში, ხო? ამიტომ ჩემი ამოცანა და იმ ძლიერი საქართველოს ამოცანა იმ ახალი კოალიციის, რომელიც ჩვენ შევქმნით, ეს არის, რომ გამოვიდეთ ამ ჭუჭყიანი და იაფფასიანი სერიალების რაც მოჯადოებული წრიდან, რომელსაც პერიოდულად გვთავაზობენ ხოლმე სახელმწიფო ინსტიტუციები და კონცენტრირდეთ საქმეზე. და საქმე არის ის, რაზეც ჩვენ კონკრეტული გეგმები წარმოადგენთ, როგორ ვქმნით იმ 200.000 სამუშაო ადგილს, რომლის დეფიციტი შექმნა ქართულმა ოცნებამ. და როცა 200.000 სამუშაო ადგილზე ვლაპარაკობ, მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ფიზიკურად სამუშაო ადგილზე, არამედ ვსაუბრობ სამსახურებზე, სადაც ღირსეული ანაზღაურება ექნებათ ადამიანებს, სოციალური დაცვა ექნებათ ადამიანებს და სადაც ღირსების შელახვის ფასად კი არ მუშაობენ ადამიანები, როგორც ხშირად სამწუხაროდ ხდება ამ ქვეყანაში. არამედ რეალურად მათი უფლებები და მათი ღირსება არის დაცული და ამაზე ზრუნავს როგორც დამსახურებელი, ასევე სახელმწიფო. და ბევრ სხვა რამეზე შეიძლება ლაპარაკი. ამიტომ საქმეზე კონცენტრირების დროა და ეს უნდა დაიწყოს 26 ოქტომბრის არჩევნებზე დიდი ცვლილებებით. დიდი მადლობა. მადლობა ანა იმისთვის, რომ დაგვითხრით, რომ დაიყავით ჩვენი ეთერის სტუმარი ანა ნაცუშულს უსმენდით პირდაპირ ეთერში.